თბილისის მერი ევროსაბჭოს თვითმართველობის და კონგრესის 27-ე სესიაში მიიღებს მონაწილეობას. დავით ნარმანია სტრასბურგში უკვე გაემგზავრა. მერს ექნება სიტყვით გამოსვლა ის 2014 წლის თვითმართველობის არჩევნებზე ისაუბრებს. სხდომაზე მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელსაც მოუსმენენ. გიორგი ფუტკარაძე ჩაგორთობა დეტალებით. გიორგი ეთერში ხარ. დღეს საკმაოდ დატვირთული დღე აქვს საქართველოს დელეგაციას და მის ხელმძღვანელ დავით ნარმანიას, ვინაიდან იგეგმება შეხვედრები ევროსაბჭოს რეგიონული და ადგილობრივი კონგრესის გენერალურ მდივანთან, ასევე მომხსენებლებთან, რომელმაც საქართველოს თაობაზე მოამზადეს რეზოლუცია. ამ რეზოლუციას კენჭი უნდა ეყაროს ხვალ, რაც შეეხება წინასწარ ვარაუდებს. ამ რეზოლუციის თაობაზე ქართული მხარის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები საკმაოდ პოზიტიურადაა შეფასებული. გვაქვს სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციებთან შეხვედრა, სადაც ვისაუბრებთ ამ ქვეყნებში ადგილობრივი თვითმართველობის სისტემაში არსებული მდგომარეობის და რეფორმების მიმდინარეობის შესახებ. გარდა საქართველოსი, ასევე ჰოლანდიაში და უკრაინაში ადგილობრივი არჩევნების ჩატარების შედეგებზე იქნება საუბარი და საინტერესოა მათი გამოცდილება სამ თვალსაზრისით. ეს განხლავთ ფრაქციების ხდომა, როგორც მოიხსენებათ კონგრესში არის ფრაქციები, შესაბამისად ვინ რომელ ფრაქციაში არის გაწევრიანებული და ამის შემდეგ იქნება უკვე შეხვედრა კონგრესის გენერალურ მდივანთან. რაც შეეხება ფრაქციის ხდომებს, განიხილება ის საკითხები, რაც იქნება კონგრესის პლენარულ სესიებზე განხილული, ხოლო გენერალურ მდივანთან რა თქმა უნდა განიხილება ის შეფასებები, რაც მონიტორინგის ჯგუფმა დადო საქართველოსთან მიმართებაში. ევროსაბჭოს რეგიონულ და ადგილობრივ ხელისუფლებათა კონგრესის 27-ე სესია საკმაოდ დატვირთული იქნება, ვინაიდან აქ ბევრი ქვეყნის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების განხილვა მოხდება და მათ შორის ერთ-ერთი უკრაინის თვითმართველობის არჩევნები იქნება შეფასებული და შესაბამისი რეზოლუცია მიღებული. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი ფუტკარაძე.